მინდა მივმართო რუსეთის ფედერაციის, ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მმართველ წრეებს. 33 წელიწადია უხეშად არღვევთ საერთაშორისო სამართალს და საქართველოს სახელმწიფოს შინაურ საქმეებში ერევით. არ შეიძლება თქვენი დიქტატით ქართველი ერი აიძულოთ, არჩევანი გააკეთოს ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოქმედი ქართულ ოცნებასა თუ გაერთიანებულ ოპოზიციაზე. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციების საერთაშორისო საფუძვლების თანახმად ყველა ერს აქვს გადაწყვიტოს საკუთარი ქვეყნის ბედი, მათ შორის არის ქართველი ერი და ქართველმა ერმა 1991 წლის 31 მარტს საყოველთაო რეფერენდუმზე მხარი დაუჭირა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას და გადაწყვიტა ბედი ქართული სახელმწიფოებრიობისა 1991 წლის 9 აპრილს აღდგა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა.